გამარჯობათ ხალხო, ალბათ დიდი ხანია ვიდეო არ გინახავთ, ხო და ესე იგი უყურეთ რა ხდება. არ გვაქვს როგორც ხედავთ ბალასი. 6800 ქულა გვაქვს ჩაგროვილი. ძირმაგარასავით. ეხა შეხედეთ რას შვევით. სამი ცალი ეს ვიყიდეთ, უყურეთ ეხა პროსტა. რას ვაკეთებ შეხედეთ რა, ანუ სახლის პირობებში რა თქმა უნდა არავინ არ გაიმეოროთ, იმიტომ რომ აკრძალული არის. გადავდივართ S for N-ზე, ვატრიალებთ, ვაგდებთ Butterfly Knife Fate-ს და გავდივართ. Blue ფოსფოროზე გაჩერებულიყავი. კაი, უყურეთ ეხა და ისწავლეთ ხალხო. 1 2 3 გადატენა, ორი კაპიტანი, ვალოდია მეფე, ნინო პატარძალი. ვახ, ბოდიშით. ამას კი look and learn. გაჩერდი! გაჩერდება წესით. არ არსებობს ნაბიჭვარო. ხალხო, მე გვერდებით რომ ამ სკის დავიბრუნებ, მაგრამ ეხლა არა. ბოდიშით. და ვიწყებთ საიტის განადგურებას. დავაი, ბიჭებო, რაზეც კი გიფიქრიათ და ტვინში გაგივლიათ, ყველაფერს გიხსნით. დავაი. ანუ რომელი? სად არის? აი ეგ. ხალხო, მე ფარას რაები ულის. ეგეთი იყო რა. კაი. ო, კარამბიტ ნაიფსი თოკას სახელზე ხალხო. ტიპმა ჩემ სახელზე ეს გახსენია, აუ რუბი რო დააგდოს, ეხა გავტიტულდები. ხო, არა რა, ყველაზე ცუდი დააგდო თუ რამე შეიძლება ალბათ. კაი, 5x-ი ზახუიზე მაქვს ჩართული ხალხო ეხა და აი ვიცი რომ ეს არის. მართლა. და ბეკლარი დედამიწის ზურგზე ყველაზე ძლიერი. დიახ, ეს მე ვარ. კარგი. კარგი ბიჭებო, იქნებ თქვენც რაღაცა ტრაკი გაანძრიოთ და რაღაც შევმატოთ რა. მედი აბა. ჰა, თქვით ეხლა. მედი თავი. მე ხარ, მედი. არა, მედი. არა, მე ფარა მქვა უკვე Butterfly ბიჭო, შენ არ გითქვავს თოკა. და მერე მეფარა იტყვის. თოკა და მე ავარჩევ მანამდე. თოკა? აი, ჩამოდი ცოტა დაბლა. ხო რა, თმა მაქვს ძალიან ცუდი. აი, მათ სადმე გააჩერე? ხო. აი ეგ იმასქენი 45-იანი. ეს ჯუჯუცუ? ეს ის სერი кейსი არაფერს რო არ ყდეს. საუკუნეა რა უხსნი და არაფერს რო არ აგდოს. არა ბიჭო, ძალიან გააფუჭეს. ვა. დავაი, მითხარი რამდენი x თოკა? მოდი 20x გადაწყვიტა თოკამ ხალხო. პროსტა ეს მითხარი სად გავაჩერო? იქნებ გაარტყა. საათი მითხარი. 10 იმასქენი, 10 გააკეთე. საათი მითხარი. 100 რო 20 აკლია. ესე? ნუ ხო იყოს ეგრე. არა. ოთხის თხუთმეტი წუთია რა. არა, 3-ს რო აკლია 20 წუთი. 3. კაი, მე ფარაბა. რა იპოვე? Lady Lucky. Lady Lucky? ლაკი ლუცკიანო. ჩვენისკენი დასაბრუნებელი გვაქვს ბიჭებო, წინასწარ გეუბნებით. გაიგე მე ფარ? შე არასწორო მე ფარ, რო წამაგებინე. მე ფარ კიდე წამაგებინე. აი 2x-ი ამოვიღოთ. არა, ფერი 2x-ს არ ამოვიღებთ, იმიტომ რომ შენ ეგ მოსატანი გაქვს ჯერ. ო, მაგარი დავჩყაყნილი დრაგონ ლორი გვაქვს აქ. რომელსაც დავაგდებთ ეხა ნახე. ვახ. კარგი. აბა მე ფარ მიდი აპგრეიდზე გამიშვე. 2x-ი ისქენი. დიახ. და აი 9-ზე დააყენე. 9 საათზე. ესე? ხო. 9-ის 20 წუთზე დამაყენებინა ხო? 7-დან 12-მდე არის. არა. ვახ. არა, არ იცის ხალხო, არ იცის. არ იცის ხალხო, გონზე არ არის დაურწმუნდი. კარგი. განახებთ ახლა სპეციალისტი ვინ არის ამ საქმეში. დავაგდებ რამეს და პლუს 2x-ზე გავამრავლებ კრიმსონი. ო, აქ რეები ყაყავს. ვაიმე, ვაიმე. ალბათ ამას არავის არ უგდებს ხალხო, დარწმუნებული ვარ. დაგდების შანსი იყო 7%, სხვა რაღაცეების შანსი 93 და მაინც და მაინც ეგ დააგდო. აი ეს უნდა გავხსნა 4 ცალი რა, კიდია. პროსტა რაღაცა აი ჩუიკა მაქვს რომ კაი რაღაცას დააგდებს. აი უცბად რო შევხედე, წინ დამიდგა. ეს დილი კაია. კაი. 2x როგორც დაკვირდით ჩემს მაყურებლებს. ვაიმე რა ლამაზი სკელეტონია ბიჭო. მაგ არის. ნოუშ. გაჩერდით ხო, გაჩერდით ხო, ხუი. ხილია. ჩემი მაყურებლები ბიჭო, იმენა ჩემი მაყურებლები ბიჭო, იმენა იციან. კაი. კიდე რისი დაგდება ვანახოთ, რა ყუთი გინდათ? რისი ყუთი გინდათ? თქვენ მითხარი და მე გაგიხსნით. რა უნდა იდოს შით? ოუ, თათი მანი. თათი? თათი. ო. ან არა, იცი რომ ზევით ადი? აი შეჩემა, გიხსნი, არა, გიხსნი უკვე. არა, ეგ არა. თოკა 36, თოკა ფას. რა 36? 36 ღირს. 1000? ხო. ეხლა რო ეს დავაგდო გამოვყლებდები. ვაიმე! გვერდზე რა all inclusive სასტუმრო იყო თურქეთის. ცოტა ადრენა ბიჭ. კაი. რა გინდა მითხარი რომელი? თოკა. რომელს ამბობდი? ეს რაღაც ფრთები რო ქონდა, თეთრი кейსი რო არის. ასადა. ვახ. ხო. მეკთხოვ ამას, ნუ დაიბაბანებ წამალს. გთხოვ დაგვიგე. მე ფარას ხათრით გთხოვ. დაუშვია და მომავალი შევუქმნი. აი, ჩემი ხათრით დააგდებს ნახე. მიდი ბიჭო, გააძრა ერთი. ნუ მარტო ამას აქ ეტყობა შანსი 100%. აა 93% აქვს ბიჭო ამას. კაი, ერთის ეცო. ეყოფა რაც ვაჭამო. აუ. ერთის და ეყოფა შეჩემა. რაც ვაჭამე. ხო. კლეო. ანუ კარამბიტი მაინც დააგდო. კაი ხალხო, შემდეგ ვიდეოში ნახავთ გაგრძელებას როგორ ვიხმართ სახლის პირობებში ამ ყუთებს. კარგად.